დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის სტუმარს, დიდმის 100,000 ქართველი მოწამის სახელობის ტაძრის წინამძღვარს, დეკანო ზულკა სუპატაშვილს დაგვაწერთ მამაო. მადლობა მოგახსენებ ჩვენთან სტუდიაში მოგზანებისთვის. მამა, ვიდრე გადავიდოდეთ თემაზე, რომელზეც დღეს ჩვენ ვაპირებთ საუბარს, 35 წელი შესრულდა გუშინ ჩვენი პატრიარქის აღსაყრებიდან, ასევე სულ რამდენიმე დღეში 80 წელი შეუსრულდება მის უწმინდესობას და ჩვენი ეთერის საშუალებით თქვენ გაქვთ შეგიძლიათ ყველას მილოცვას შეუერთდე და მართლაც მიულოცო ჩვენს უწმინდეს ეს წინვალე თარიღი და ჩვენ ვიცით რომ თითოეულ ადამიანს გარკვეული კურთხევა მოაქვს ამ ქვეყანაზე და მადლობა ღმერთს რომ ეს ადამიანი დიდ სიკეთეს ავლენს თითოეულ ჩვენთაგანზე და მადლობა ღმერთს რომ წინ უდგას ღმერთს ერს ღმერთის წინაშე და მე მომავალი წელი ამყოფოს ჩვენს სანუგეშოთ და ღმერთის წინაშე მე ვხატ. ახლა შეიძლება გადავიდეთ ჩვენი დღევანდელი საუბრის მთავარ თემაზე. შევახსენოთ ტელემაყურებელს, რომ გასულ კვირას საღვთო ლიტურგიაზე წაკითხული იქნა სახარების ის ეპიზოდი, რომელიც მასხოვის მიერ 10 კეთრონი მამაკაცის განკურნების ამბავს მოგვითხრობს. მოდი უფრო გასაგები რომ იყოს ჩვენ ტელემაყურებლისთვის, თუ რაზე ვისაუბრებთ, თქვენ მეგართვით წავიკითხოთ სახარების ეს მუხლები და შემდეგ უკვე მის შინარსობრივ ხარეზე ვისაუბროთ და მისი განმარტება მოვისმინოთ. ეს არის ლუკა მახარებლის მე-17 თავის რამდენიმე მუხლი, რომელსაც მე ახლა წავიკითხავ. მოხდა ისე, რომ იერუსალიმის მიმავალმა სამარიასა და გალილეას შორის გაიარა მაცხოვარმა, ერთ სოფელში რომ შედიოდა 10 კეთროვანი კაცი შემოხვდა, რომლებიც შორი ახლოს გაჩერდნენ. ხმა აღიმაღლეს და ამბობდნენ: შევიწყალე იესო მოძღვარო. ისინი რომ დაინახა უთხრა: წადით, ეჩვენეთ მღვდლებს. როგორც კი წავიდნენ, განიწმინდნენ. ერთი მათგანი რომ დაინახა, განიკურნეო, მოგრუნდა და მაღალი ხმით ადიდებდა ღმერთს: პირქვე გაემხო მის ფეხთით და მადლი შესწირა, ის კაცი სამარიელი იყო. მაშინ იესომ თქვა: ნუ თუ 10-ვენი არ განიწმინდნენ, 9-ი სადღა არიან? როგორ მოხდა რომ უცხო ტომილის გარდა არავინ დაბრუნდა ღვთის ადიდებლად? მას უთხრა: ადექი და წადი, შენმა რწმენა მკიხსნა. მოკლედ აი გასაგებია თხრობა ამბისა და ჩვენ გასაგებს ხო განმარტება ამ სახარებაში რამდენიმე ისეთი ძალიან მნიშვნელოვანი ადგილია, რომელიც აი აუცილებლად გულისხმის საყოფია თითოეული ჩვენთაგანისათვის, ქრისტიანთათვის ზოგადად. და შემთხვევითაც არ არის მოთხრობილი, მოყვანილი ეს შემთხვევა სახარებაში. Ну, რო დაუბრუნდეთ თავს ამ მოთხრობისას, ესე იგი იესო ქრისტე შედიოდა ერთ-ერთ სოფელში. და ამ სოფელში განაპირას იდგნენ კეთროვნები. Ну, კეთრი იმ შემთხვევაში იყო უსაშველო დაავადება, ესე იგი თუ დაავადდებოდა ადამიანი ამ ინფექციური დაავადებით, ადამიანი უკვე აი ნელა დაიშლებოდა, ნაწილ-ნაწილ და მერე კვდებოდა და ეს იყო საშინელი დაავადება. ანუ უკურნებელი, მას არანაირი საშუალება არ ჰქონდა ამ ქვეყანაზე. თუმცა აი დღესდღეობით ის განკურნებადია, მაგრამ იმ შემთხვევაში იყო ძალიან რთული. და ეს ადამიანები ყოველთვის, ესე იგი, სოფელში აღარ ცხოვრობდნენ, ქალაქში აღარ ცხოვრობდნენ. მათ ჰქონდათ ასე ვთქვათ სპეციალური რეზერვაციები, თუ რა დავარქვათ, სპეციალური დასახლებები, სადაც მათ კვებავდნენ კიდეც და უზრუნველყოფდნენ ჩვეულებრივი ადამიანები, რომლებიც არ იყვნენ დაავადებული. ესე იგი საზოგადოებისგან ისინი იყვნენ გარიყულნი და აი ისინი შორი ახლოს იდგნენო, ესე იგი ვერ ბედავდნენ რომ მიახლოვებოდნენ უფალს და უფალთან ერთად მყოფ ჯამრთელ ერს და აი შორიდანვე ლოცულობდნენ. აი ამ დრომ ქრისტე მოიხმო ისინი და როგორც წავიკითხეთ, ესე იგი მათ უთხრა რომ წადითო და ეჩვენეთო მღვდლებსო. ესე იგი წადითო, ეჩვენეთო მღვდლებსო, მიდითო ტაძარშიო და განიკურნებითო. აი ეს იგულისხმა უფალმა. მაგრამ როდესაც ესე იგი ეს ადამიანები წავიდნენ, ესე იგი ჭეშმარიტად, ესე იგი სასულიერო პირიკი არ არის მკურნალი, მკურნალი არის ღვთისმადლი, რომელიც შეიძლება სასულიერო პირის ლოცვით გადავიდეს ადამიანზე. და აი სწორედ ეს განიცადეს ამ ადამიანებმა, მიხვდნენ რომ ეკლესია, ესე იგი ტაძარში, ინდოიდან ტაძარში კი არ მისვლა კი არ იყო მთავარი. მთავარი იყო ის სიტყვა, რომელიც მათ ღმერთმა უთხრათ და მომენტალურად განიკურნენ ღვთის სიტყვით. 10-ვე, ესე იგი არა მარტო ერთი, არამედ 10-ვე.
და როდესაც ესე იგი ესენი მიდიოდნენ გზად წნეს დაავადების დასასრული თავისთან. ხო ადამიანები ნებისმიერ დაავადებით როდესაც არის შეპყრობილი, შინაგანად გული გრძნობს, ფიზიკური სხეული გრძნობს, როდესაც შენ იკურნები, აი როდესაც დასასრული ხდება ამ დაავადებისა. თუმცა დაავადების ნიშნების ალაგმოას შეიძლება დრო დაჭირდეს, მაგრამ აი განკურნების მომენტს გრძნობს ადამიანის გული, ეს საოცარია და მეც მიგრძნია თუნდაც გრიპით რომ ყოფილიყო დაავადებული მაშინაც. და ეს იგრძნეს ადამიანებმა და ეს საოცარია, ვის ერთადერთი ადამიანი მომენტალურად მოტრეალდა და მიხვდა რომ ესე იგი იქ ტაძარში მისვლა კი არ არის მთავარი, მთავარი არის ის სიტყვა რომელიც აი უთხრა იესომ ნაზარეველმა ძე ღვთისამ უკვე მისთვის ღმერთმა ამ ქვეყანაზე მოვლენილმა. ის მობრუნდა ღმერთთან და მადლობდა მას და სავარაუდოდ ამის შემდგომ წავიდოდა ის ტაძარში. აი ეს ცხრა ადამიანი კი პირდაპირ წავიდა უფლის სიტყვა შეასრულეს და წავიდნენ ტაძარში. ესე იგი ორივე შემთხვევაში რომ ვთქვათ, ყველამ შეასრულა ღმერთის სიტყვა, ისინი ტაძარში წავიდნენ, მაგრამ ამან რაღაცა საოცარი გააკეთა. ესე იგი არა მარტო რიტუალი შეასრულა, ესე იგი სიტყვა სიტყვით კი არ აღასრულა ღმერთის სიტყვა, რაღაცა თავისი ჩაურია და ეს შენის ჩარევა რამდენად სწორია ამ შემთხვევაში, ხო, ღმერთის წინაშე. მაგრამ ღმერთმა ეს ადამიანი გაამართლა და ძველ ქართულ რედაქციაში წერია რომ ასეთნაირად ეუბნება უფალი ამ ადამიანს სამარიტელს, რომ წადიოდა შენმა სარწმუნოება მოგაცხონაო შენ. ესე იგი რა იგულისხმა უფალმა, თქვათ ის ცხრა სამარიტელი განიკურნა, ხოლო ეს ერთი ცხონდა. ცხონება ძველი სიტყვაა ქართულიდან, ნიშნავს ღმერთთან ერთად ცხოვრების წესს. ესე იგი თუ 10 კეთრონიდან თურმე 9 ადამიანი ეძებდა მარტო პრობლემის მოშორებას და ერთი ღმერთს ეძებდა და აი დასკვნა ეს არის 10 კეთრონიდან, რომ ესე იგი ჩვენთვის სანიმუშოთ, ქრისტიანთათვის სანიმუშოთ, სანიმუშოთ მოყვანილია სამარიტელის რწმენა და აი ახლა ჩვენს სიტუაციაზე რომ გადმოვიტანოთ და ჩვენს ცხოვრებას მოვარგოთ ეს ფაქტი სახარებისეული, ნიშნავს რომ ჩვენ ღმერთისაგან უნდა ვეძებდეთ არა მარტო ხსნას, არა მარტო პრობლემების მოგვარებას, არამედ მასთან ურთიერთობას, ჩვენ ცხონებას უნდა ვეძებდეთ. და აი ქრისტიანთა მთავარი მიზანი სწორედ ეს არის. ესე იგი არ უნდა იყოს ჩემი მიზანი ის, რომ მე ღმერთის საშუალებით ცხოვრებისეული პრობლემები მოვიგვარო, მოვიშორო და აი ამის შემდგომ დავრჩე მე ჩემს გაჯანსაღებულ სხეულთან, მოგვარებულ პრობლემებთან ერთად და ვიყო ასეთნაირად. მე თუ კიდე რამე დამიშავდება, კიდე მივაკითხავ ღმერთს, კიდე გამკურნავს და აი ასეთი ურთიერთობა უკვე ეს აღარ არის ქრისტიანობა. და აი ქრისტიანთათვის სანიმუშოთ მოყვანილია ის ადამიანი, რომელმაც ღმერთთან ურთიერთობა შეძლო. ესე იგი პრობლემა რომ მოუგვარდა, ის აღაფრთოვანა ამან და რო აღაფრთოვანა, გახარებული კი არ გაიქცა სადმე, ისე უფალთან მოტრიალდა და რაღაცნაირად მადლობა შესწირა მას. და მადლიერება ეს არის აი ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი თვისება ადამიანში ზოგადად ღმერთთან ურთიერთობის დროს. Ну, არა მარტო ღმერთთან, ყველასთან, მაგრამ განსაკუთრებით ღმერთთან, აი მადლიერება უნდა ჰქონდეს ადამიანს. და ეს გამოხატა სამარიტელმა. და თან აღნიშნულია, რომ ხაზია გასმული, ეს იყო სამარიტელი. და სამარიტელი იმ შემთხვევაში ისინიც ესე იგი იუდეური სარწმუნოების მქონენი იყვნენ, მაგრამ მოხდა ისეთი რამ, რომ ისინი წარმართებში აერივნენ. მოსეს კანონი, ჩვენ ვიცით, რომ მათ უშლიდა ხელს, რომ წარმართებში არეულიყვნენ, მაგრამ რაღაცნაირად მოხდა, რომ მათ დაარღვიეს ეს ყველაფერი და წარმართებში აერივნენ. თავისი სარწმუნოება გაგრილდნენ თავისი სარწმუნოების მიმართ და რაღაცნაირად დარჩნენ თითქოს აი ჭეშმარიტების გარეშე, მაგრამ რეალურად მაინც მათ ამ პიროვნებამ გამოავლინა და აი ძალიან დიდი გულისხმიერება ღმერთის წინაშე. ამიტომ რა თქმა უნდა ღმერთის სანიმუშოდ გვაძლევს, ესე იგი რომ გარეგნული მსახურება კი არაცხონებს ადამიანს, პირადი ურთიერთობა ღმერთთან. თუნდაც სამარიტელი იყო, თუნდაც წარმართი იყო, თუნდაც ათეისტი იყო, ვინც არ უნდა იყო, რაღაცა მომენტში თუ შენი გული შემოტრიალდა ღმერთისაკენ, ეს ნიშნავს, რომ შენ ცხონდები, ანუ ღმერთთან ერთად დაიწყებ ცხოვრებას. და ზოგადად ეს მომენტი ქრისტიანობაში არის ყველაზე მთავარი, რომელიც უნდა გააცნობიეროს ადამიანმა. ესე იგი არა პრობლემების მოშორება, არამედ ღმერთთან ურთიერთობა. თუმცა სამწუხაროდ ხშირად მაშინ გვახსენდება ხოლმე უფალი და ეს ალბათ ადამიანური სისუსტის ბრალია, როცა რამე გვიჭირს.
და მადლიერი უფალი ზოგადად მადლიერი ადამიანი ძალიან უყვარს უფალს და ჩვენც ქრისტიანები ყოველი საქმის დაწყების წინ ან დასრულების შემდეგ წარმატებით დასრულების შემდეგ ყოველთვის მადლობთ ხოლმე უფალს და ეს ასეც უნდა იყოს. ზედა სახარებაც სწორედ ამიტომ არის მოცემული ჩვენთვის, რომ ჩვენ გავიმართოთ ჩვენი ცხოვრების წესი. ეს იგი სახარებიდან უნდა ვისწავლოთ და ეხლა ეს სამარიტელიდან ჩვენ ვსწავლობთ როგორ უნდა მოვიქცეთ. იმიტომ რომ მართლაც ესეა, შეიძლება პრაგმატულად მოაზროვნე ადამიანს ჭირდებოდეს რომ მაგალითად მე ავატარ ვიყო, მე პრობლემა არ მქონდეს, მე წარმატებული ვიყო და ასე შემდგომ და ღმერთმა შეიძლება ადამიანმა ასეც იფიქროს, რომ ღმერთი ვალდებული ვარ, რომ მე ეს შემინარჩუნოს და ამ დროს შენ ესე იგი საშინელება ხდება, ეს არის ამ პარტავნების ცოდვიდან გამომდინარე, რომ შენ თავს ღმერთზე მაღლა აყენებ, ღმერთი ვალდებულია, რომ შენ დაგეხმაროს, არადა ასეთი ვალდებულება ცოტა არ იყოს არასწორია ღმერთს, როდესაც დაავალდებულებ, ღმერთი შენს ჩემზე მაღლა დგას, ღმერთმა სამყარო შექმნა, ის გალაქტიკები შექმნა, რომლის სიდიდესაც ჩემი გონება ვერ შეწუდება. ხო, შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი გალაქტიკა არის 200 მილიარდ წელიწადში, რომ მზის სხივი გაივლის იმ მანძილის მქონე, მაგრამ ეს შეიძლება სიტყვით ვთქვა, რომ მე ამას გონებით ვერ წარმოვიდგენ იმ მასშტაბს, რომელზეც არის საუბარი. ესე იგი, ჩემი ღმერთი რაღაცა საოცარი დიდი ძალის მატარებელია და მეც რა თქმა უნდა ჩემი პრობლემების გადაწყვეტა მისთვის არის აბსოლუტურად არაფერი, მაგრამ ერთს ეძებს ღმერთი ჩვენსგან. იმიტომ მოვიდა, იმიტომ განხორციელდა, რომ ჩვენ გვიპოვოს, ჩვენ გვაცხონოს, ღმერთთან ურთიერთობა გვასწავლოს. და ამისათვის ღმერთის წინაშე საჭირო ერთადერთი რამ: გულისხმიერება, მადლიერება და ცხონება, ცხონების სურვილი, ანუ მასთან ერთად ცხოვრების სურვილი. ესე იგი, ამასთანავე შეიძლება სიტყვა ცხონებასაც ოდნავ შევეხოთ. მაგალითად, მე მიჩვეული ვიყავი ქრისტიანობამდე, რომ აი მაგალითად ღმერთმა აცხონოს, ნუ საუბრობდით წარსულზე, ვინც ადამიანზე, ვინც გარდაიცვალა, მაგრამ მე ქრისტიანობაში, აი ვთქვათ, მე სასულიერო პირი ვარ და თუნდაც აი საჯანმრთელო პარაკლის როდესაც ვასრულებთ, იქ არის საოცარი სიტყვა, რომ ღმერთო აცხონეო ეს ადამიანიო და თავიდან მერიდებოდა ეს სიტყვა ცოცხალ ადამიანზე. და მე როდესაც ჩაუფიქრდი, საუბარია ცხონებაზე. ცხონება კი ეს არის ღმერთთან ცხოვრების წესი და ყველაზე სანატრელი მდგომარეობა ადამიანისათვის. დიახ, უფალი ხომ ბრძანებს, ეძიებდეთ სასუფეველს ღვთისასა და ესე ყოველივე შეგეძინოთ. რა თქმა უნდა. და ეს ორი ამაზე ესე. რამდენიმე კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ადგილია და ყურადღება მისაქცევა ალბათ ბუნებრივია სახარებაში ეს მომენტი, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ ყოვლის ცოდნია და ყოვლის შემძლეა უფალი და ყოვლივე უწყის არა. მაგრამ ის კითხულობს, როდესაც ეს სამარიტელი ბრუნდება მადლიერების გამოსახატავად უფალთან. უფალი ეკითხება მას, რომ განათივი არ გამიკურნაო და დანარჩენი 9-ის ადარიანო, ანუ რისი თქმას ურს ამით, თქვათ, מחარებელს, აი რატომ არის ამაზე ხაზი გასმული სახარებაში? კი, აი სწორედ უმადურობაზეა საუბარი. უმადურობაზე, იმიტომ რომ ყველა მიხვდა, მომენტალურად მიხვდნენ, ეხლა ღმერთი რო შეგეხება, ღმერთს რო ეხებოდნენ, იკურნებოდნენ, ღმერთი ვისაც ეხებოდა, იესო ქრისტე ვისაც ეხებოდა, იკურნებოდა, მისის სიტყვით იკურნებოდნენ, მისის სიტყვით ესე იგი ქარბუქები და ზღვის ღელვა ჩერდებოდა და წყნარდებოდა და ესე იგი ქრისტეს სიტყვას ძალიან დიდი ძალა ჰქონდა. ეხლა მე ხანდახან წარმომიდგენია, რომ აი თქვათ, მე რომ ვდგარიყავი ქრისტეს წინაშე და ის რო სიტყვა სიტყოდა, ეხლა ხო საოცარი ძალა მოქონდა ამას. აი მაგალითად იუდეველები ხომ ამბობდნენ ერთხელ, რომ ესო ყველასავითო არ საუბრობსო, მასო რაღაცა საოცარი ძალა ახლავსო თანო. ანუ ვინც ღმერთი აღიარა, ისინი გრძნობდნენ, რომ მისი სიტყვა უბრალო სიტყვა არისო. ის იყო რაღაცა ძალის მატარებელი. და აი როდესაც ეს 10-ვე კეთრონმა დაინახა და ფაქტიურად ტანჯვითი ცხოვრება, ახლა კეთრით დაავადებული ადამიანი უნდა იტანჯოს თავის ცხოვრება, რაც იქნება, რამდენი წელიც იქნება ამ ქვეყანაზე. და ამხელა პრობლემა მოშორდათ და მომენტალურად ღმერთი დაივიწყეს. ანუ ღმერთმა ამაზე გაამახვილა, უფალმა ამაზე გაამახვილა ყურადღება, რომ ასე უცებო, რატო დაივიწყესო ღმერთიო? მე ხო აქავარო? ნუ სავარაუდოდ შეიძლება ის ადამიანები განიკურნენ და წავიდნენ მერე თავის გზაზე, თავისი პრობლემების მოსაგვარებლად და სავარაუდოდ ქრისტესთან აღარ მოსულან. რომ მოსულიყვნენ,
ამას დააფიქსირებდა მახარებელი აუცილებლად. ჩვენ ვიცით, რომ სხვადასხვა თუნდაც ეშმაკეული, როდესაც განკურნა უფალმა, ეშმაკეული თხოვდა, რომ შენთან დავრჩებიო, ანუ ნუ გამიშვებო სახლშიო. მაგრამ უფალმა უთხრა, წადიო შენ სახლეულშიო და ვთქვიო რა გიყო ღმერთმაო, როგორ მოგექცაო ღმერთიო. ანუ უფალმა გარკვეულ მოციქულად, გარკვეული მისიით მიავლინა თავის სახლეულში, ვინც იცოდნენ, რომ ეს საწყალი ადამიანი იყო დაჩაგრული ეშმაკისგან და აი უფალმა განკურნა ის. და ეს იყო ცოცხალი სასწაული. ეს ცოცხალი სასწაული მოხდა ამ შემთხვევაშიც. უკურნებელი სენიდან განკურნა უფალმა, ნუ უბრალოდ სიტყვით. Да, აი ეს ყველაფერი მოხდა დავიწყებული. Да ისინი როდესაც წავიდოდნენ, ალბათ ღმერთი საერთოდ დაავიწყდებოდათ, მაგრამ აი ეს სამარიტელი უკვე იყო ცოცხალი ქადაგება, ცოცხალი მოციქული ღვთისა. ესე იგი ღმერთი როდესაც შენ შეგეხება, შენ არ უნდა დააკარგო ის. Да თუ დააკარგე, მაშინ ისევ ისეთი გახდები, როგორიც იყავი. შეიძლება ისევ კეთრი არ შეგემთხვეს, მაგრამ სულიერი დაცემა უფრო უარესია ვიდრე ფიზიკური კეთრი. იმიტომ რომ ფიზიკური დაავადება ხორცნებს, ხოლო სულიერი დაავადება ვალაფერს. თლიანად სპობს ადამიანის ცხოვრებას. ამიტომ აი უფალმა დანანებით იკითხა ის ცხრანი სად არიანო. იმიტომ რომ კი ზრუნავთო თქვენს ხორცეო და გაიხარეთო რომ კეთრისგან განიკურნეთო, მაგრამ ღმერთთან ურთიერთობაო რატო შეწყვიტაო იმ ცხრა ადამიანმაო? და აი ეს არის, ეს სინანულია, იმიტომ რომ მათ შეწყვიტეს ღმერთთან ურთიერთობა. ამიტომ ეს მაგალითია ჩვენთვის, რომ როგორი უნდა ვიყოთ, ზოგადად ეკლესიის და ღმერთის მოყვარე ადამიანები, რომ ჩვენ უნდა ვეძებდეთ არა მარტო ფიზიკურ სიკეთეს, არამედ სულიერ სიკეთეს, რომელიც აუცილებლად მოვა ღმერთისაგან, თუ ჩვენ მასთან ერთად ვიქნებით. და აი როგორც ძველ ქართულ თარგმანშია, უნდა ის სამარიტელი ცხონდა, ანუ ღმერთთან ურთიერთობა შეძლო, აღადგინა და მთელი თავის ცხოვრება ღმერთთან ურთიერთობაში იყო. ამიტომაც განსაკუთრებულად არის აღნიშნული აი ეს სამარიტელი მახარებლისაგან. მამა, გარდა იმისა, რომ უმადურები არ უნდა ვიყოთ უფლის მიმართ, ადამიანები ალბათ ერთმანეთის მიმართაც უნდა ხშირად გამოხატოთ მადლიერებას და ხშირად ადამიანებს გვემართება ხოლმე, რომ თქვა საკუთარი მშობლების მიმართ ვართ უმადურები და უფრო ხშირად ბეც მოვითხოვთ, ვიდრე მადლიერებას გამოხატავთ. აი ამაზე რას გვეტყვით? Ну, შობლისა და შვილის ურთიერთობა დაახლოებით ჩამოგავს ღმერთისა და ადამიანის მოვალეობას, ურთიერთობას. შვილიც, ესე იგი, მშობელი შვილამდე არსებობდა, ღმერთიც შენამდე არსებობდა. და ხა შენ რომ დაიბადე, ღმერთთან ურთიერთობაც უნდა დაალაგო და თუ მშობელთან ურთიერთობა ვერ დაალაგე, ღმერთთან ურთიერთობა შეიძლება გაგრძნელდეს, იმიტომ რომ ღმერთი პირდაპირ გეუბნება მცნებაში, რომ პატივი ეცი დედასა და მამასა შენსა, რათა და განმარტავს, რათა კეთილი გეყოს ქვეყანასა ზედა და დღეგრძელი რომ იყო ამ ქვეყანაზე. ანუ მშობელთან ურთიერთობა დასალაგებელია. მეც ახლა მყავს ჩემი შვილები, ხომ თქვათ? და ესე იგი, რას ველოდები ჩემი შვილისგან? მე მათგან არაფერი არ მინდა საერთოდ, პირიქით, მე რაც შემიძლია მათ შევევლები თავს, მაგრამ ერთადერთი კი მინდა, რომ მათ ქონდეთ სიყვარული და პატივისცემა და მადლიერება, როგორ ხა კი ამას არ თხო, მაგრამ სიყვარულს თხო. ესე იგი, მადლიერება თუ არ არის სიყვარული, მოკვდება. ესე იგი, სიყვარული ვთქვათ, როგორც ფენომენი არსებობს, მაგრამ ის უნდა კვებოს რაღაცა ქცევებმა, რა. თუ ვთქვათ, ჩვენ რაღაც არასწორ ნაბიჯებს გადავდგამთ, შეიძლება სიყვარული მოკვდეს, შეიძლება გახმეს. და აი მადლიერება ერთ-ერთი არის. და აი თუ ჩემი შვილი ჩემს მიმართ იქნება მადლიერი, მე მეტი მისგან არაფერი არ მინდა. და ბუნებრივია, რომ სიყვარული იცხოვრებს ჩვენ შორის. ამიტომ ბოროტიძალ საერთოდ ცდილობს, რომ არიოს ეს ურთიერთობები და ამიტომ განსაკუთრე შვილებმა განსაკუთრებით უნდა დაიცვან ეს ყოველივე. თქვა, შეიძლება მშობელი ცდება ან რაღაცა, მაგრამ აი თუ შვილი მორწმუნია, რა თქმა უნდა, უნდა გარდატეხა მოახდინოს თავის თავში და აი ეცადოს, რომ აი მშობლის ამაგი და პატივისცემა აუცილებლად გაითვალისწინოს. და მშობელს ბევრი არაფერი ჭირდება ნორმალურ შემთხვევაში, მას ჭირდება ერთადერთი აი მადლიერება და სიყვარული. და ამ დროს მშობელი არის აღფრთოვანებული და აი სიყვარულით იკვებება ის მერე. Ну, წარმოვიდგინოთ ღმერთი როგორ თქვათ, ღმერთი ამას ელოდება. ელოდება, ელოდება. ყველაფერი შექმნა. აი ყვავილის რამდენი სახეობაა ჯერ მარტო და ხილის რამდენი სახეობა და მცენარის რამდენი სახეობა და რა საჭიროა ამდენი სახეობა პრაგმატულად რო ვთქვათ.
რა საჭიროა? არ არის საჭირო, მაგრამ რატომ გააკეთა, რატომ მოიმოქმედა ეს ღმერთმა? იმიტომ რომ აგვავსოს სიხარულით, აი საითაც გაიხედა, რომ დახარებულიყო. ამდენი ჩიტების სახეობა რა საჭიროა? Ну, როგორც მეცნიერებმა გამოიკვლიეს, დაახლოებით მილიონამდე ჩიტი და მწერია, აი რომელიც დაფრინავს მიწისზევით. მილიონამდე და რა საჭიროა? და 50,000-ის სახელი იცის ადამიანმა, მაგრამ აი 950,000-ის სახელიც არ ვიცით. მაგრამ რა საჭიროა ეს ყოველი? იმიტომ რომ ღმერთმა აავსო სამყარო, აავსო და აი ამ სისავსეში ვცხოვრობთ ჩვენ. ესე იგი ჩვენ არაფერი არ გვაკლია. არც მზე, არც მთვარე, არც მცენარე, არც ყვავილი, არც არაფერი. ერთმანეთიც არ გვაკლია, ჩვენ სავსე ვართ ერთმანეთით. და აი ღმერთმა ძალა მოგცეს, რომ ავივსოთ ჩვენ ამით და ერთადერთი, ღმერთი ერთადერთ ცელოდება, მადლიერებას, რომ ეს დაინახო, შენიშნო და მადლობდე მას. მადლობთ უფალო, რომ ჩემთვის ამდენი იშრომე. მე ხო ჩემი ნეკატეთის ფრჩხილიც არ შემიძენია ჩემი თავისთვის, ესეც ღმერთის გამო მეც. მამა ვიცი, და ყოველს ჰქონია ალბათ ეს მდგომარეობა, ხო? აი რაღაცა გითხოვია კიდეც რაღაცა უფლისთვის და აფსრულებია ყველას, ხო? და მადლობაც შეგვიწირავს, მაგრამ მეორე არის ალბათ, აი რა გულით წირავ მადლობას. მე ჩემი თავიდან გამომდინარე ვიტყვი, როგორი მდგომარეობა მქონია და როგორი რაღაცა მხურვალება, აი რაღაცა თხოვნა როცა მქონია უფლის მიმართ, არა? არ თქვა კონკრეტულად ლოცვის დროს, ისე რაღაცა ხომ წიფდება ადამიანში და სულ ფიქრობ რაღაცას. ის აგისრულდება. და მე აი ჩემი თავი დამიჭერი ამაში, რომ როგორი ზერელია და თითქოს აი რაღაცა მოვალეობას ვიხდი და წირავ მადლობას. ანუ ისეთი მხურვალე არ არის ის მადლობა, როგორიც თქვათ, თხოვნის დროს მქონდა და აი აქ რა საფერე. კი, ძალიან კარგ ზღვარი. ჩაუღრმავდით და ეს სახარებიდან გამომდინარეც არის, ხო, ის ცხრა სამარიტელი რომ მივიდა ტაძარში, განაღმერთს მადლობა არ შეწირა, იქ მივიდნენ და რიტუალები შეასრულეს და სასულიერო პირებს ეჩვენენ და ალბათ, ნუ ჩვენ ენაზე რო ვთქვათ, სამადლობელი პარაკლისიც გადაიხადენ და შეიძლება ღვთის ტაძრის სანუგეშოდ და საარსებოდ შესაწირავით შესწირეს და რაღაცა, მაგრამ ღმერთი უფრო მეტს ითხოვდა. მაგალითად, შენ როდესაც სასწაულს შეეხები და რაღაცა პრობლემისაგან თავს გაითავისუფლე. და ყველა ცხოვრებაში ხდება ეს სასწაულები. კი, თავი შეიძლება დაუკრა ღმერთს და დიდი მადლობა და წახვიდე შენ გზაზე, მაგრამ უკეთესია, უკეთესია, როდესაც შენ ღმერთთან ურთიერთობას უფრო გააძლიერებ და გააღრმავებ. და აი როგორც მოწვევა ეს სამარიტელმა გააკეთა, ცხონდა. ანუ როდესაც შენ გააღრმავებ ღმერთთან ურთიერთობას და შენ ესე იგი აი ამ სასწაულს შეეხე და უკეთესი არ არის ამ პრობლემის შენგან მომშორებელთან უფრო ახლოს ყოფნა გქონდეს და პრობლემები მე საერთოდ აღარც შეგეხება. აი ეს უნდა გააძლიეროს ადამიანმა. თუ პრობლემისგან გამიკურნეთ, უფრო მეტი მოგეთხოვება მე. იმიტომ რომ ჩვენ უფრო მეტი ვიხილეთ, უფრო დიდი სასწაულს შევეხეთ, უფრო დიდ სიდიადეში შევედით და სავარაუდოდ ეს ღმერთმა იმიტომ ისმინა ჩვენგან, რომ ჩვენ კიდე ერთი ნაბიჯი გადავდგათ ღმერთისკენ. თუ ჩვენ ისევ ამ ქვეყნისკენ გადავდგით ნაბიჯი, რამაც შეგძინა ის პრობლემა, ჩვენ ისევ იქეთკენ დგამთ ნაბიჯს და სავარაუდოდ კიდე შეგვეძინება ეს პრობლემა. მე შეიძლება ისევ მოვიდეთ ღმერთთან, ისევ ვითხოვოთ, ისევ გამკურნავს უფალი. რა თქმა უნდა, ის მოწყალია, მაგრამ ღმერთი იმიტომ კურნავს, რომ იმიტომ გვეხმარება და გვეშველება და ზოგადად ამ ქვეყანაზეც იმიტომ მოგბრძანდა უფალი, რომ ჩვენ ზოგადად აი გვასწავლოს ღმერთთან მიახლება. როგორც წმინდანებზე ბრძანებენ, თქვათ იოანე ნათლისმცემელზე, თქვათ გრიგოლ ხანძთელზე, ეს ნეტარნი იყვნენ ზეცის მოქალაქენი და ამ ქვეყნის ანგელოზნი. აი ეს მდგომარეობა უნდა დააფიქსიროს ადამიანმა. ჩვენ შეიძლება ფეხები ამ ქვეყანაზე გვიდგას, მაგრამ სულიერად ჩვენ ზეცის მოქალაქენი უნდა ვიყოს. ხო, შემთხვევაში მივისწრაფოდეთ უკეთესია. მივისწრაფოდეთ და წმინდა გრიგოლ მოსელი ასეც ბრძანებს, რომ ადამიანი დგას, ვერტიკალურად დგას. ჩვენი მდგომარეობა ესეთი, არცეთი პირუტყვი ასე დგას, ასე არ დგას. მაიმუნს შეუძლია ხანდახან დადგეს ფეხზე, ორ ფეხზე. მაგრამ მაინც მიწისზე ესეც დგომას, ეს მაიმუნია და ქართველებში ესეცა მაიმუნობა ეს. მაგრამ ადამიანი სხვანაირად დგას, ოთხზე არავის არ დადეს ადამიანი, ხო? ის ვერტიკალურად დგას. ესე იგი ამ ქვეყანაზე ფეხები გვიდგასო და თავიო, ჩვენ ყველაზე მაღლა გვაქვს. ეს ნიშნავს, რომ ჩვენი მიმართულება უნდა იყოს ვერტიკალური. და ხოლო ჰორიზონტალურად ჩვენ ყველაფრის საშუალება გვაქვს რომ დავალაგოთ. კეთილი. დიდი მადლობა, ჩვენ გამოხატეთ ელისაბედ მადლიერებას, მამა ლუკას მინაც, ჩვენ ფესტუნდაც. დიდი მადლობა. მადლობა, მომდაგოცეთ.
გაიხარეთ ღმერთმა დაგვწით. 100,000 ქართველი მოწამის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლუკას უკატაშვილი გახლდათ განთიადის სტუმარი. გრძელდება ჩვენი გადაცემა 9 საათია. მოდით ერთად აღვასრულოთ ლოცვა 9 საათზე და შემდეგ ჩვენ კვლავ დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში.